საშაბაო საახალწლო საქველმოქმედო სადილის სოციალურად დაუცველი ხანძასმულებისთვის სასტუმრო შერატონ მეთეყი პალასის ინიციატივით ფონდ საქართველოს კარიტასის ჯანდაცვისა და სოციალური მომსახურების დეპარტამენტის 300-მდე ბენეფიციარისთვის შერატონში საქველმოქმედო სადილი მოეწყო. როგორც ორგანიზატორები აცხადებენ, საქველმოქმედო ღონისძიებაში მონაწილეობის სურვილი ხალხურმა ანსამბლებმა და სხვადასხვა ორგანიზაციებმაც გამოთქვეს. შერატონმა გადაწყვიტა, რომ რაც შეიძლება მეტი ხანდაზმული, ვისაც ამ წუთში არა აქვს ის საშუალება, რომ შერატონში ან თუნდაც სხვა საზეიმო სიტუაციაში შეხვდეს ახალ წელს, შეუქმნათ ერთი დაუვიწყარი დღე. ყველა ადამიანი მოვიწვიოთ ნამდვილი ახალი წლის შეგრძნება. მადლობა მინდა გადავუხადო სასტუმროს და საქველმოქმედო ღონისძიების ორგანიზატორებს მასპინძლობისთვის. ღონისძიებაზე წინა საახალწლო განწყობა იგრძნობა და ხანდაზმული ადამიანებისთვის ეს სიხარულის შესანიშნავი ღონისძიება, თუ იქნება ყოველთვე, ძალიან კარგია.